დაგიბრუნდით ძვირფასოთელი მაყურებლობა პირდაპირ ეთერში, განვაგრძობთ თქვენთვის მუშაობას, გახლავართ ტრადიციულად ნანა და გადაცემის მეორე ნაწილში, რა თქმა უნდა, რიგით მეორე სტუმარი უნდა წარმოგიდგინოთ და გააკაცროთ, მოკეთსენ საინტერესო ადამიანი, ადამიანი, რომელსაც ალბათ ბევრი იცნობდა, იყო ესეთი წლები, მაგრამ ბევრს ახსოვს, დღესაც უსმენს დიდი სიამოვნებით, მე ვიცი არსებობენ ჩვენში როგორი ესეთი ადამიანები, ეს არ ეხება მხოლოდ ქუთაის, ეს ეხება სრულიად საქართველოს, მოყვეთ რომ ბევრი რომ არ განვაგრძო, არც მეტი და არც ნაკლები, პრინცი გვყავს ეთერში და თან შავი, მოგესალმები. Ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ესე ჰიპ-ჰოპურ რეპულ განწყობაზე გადაგვიყვანთ. დიდი მადლობა. აპირიქით მადლობა თქვენ. განწყობა მითხარი პირველ რიგში როგორია? განწყობა ნორმალური, ხა რა ვიცი, ცოტა ისე უძილო ვარ. ხო და მაგიდან გამომდინარე თუ იმშელებთ ძილისკენ ვიდეო რა განწყობა. ამინდით როგორ გვიწყობს ხელს რომ ძილის პროვოცირებას შეუწყოს ხელი. ძილები ქარი და თუმცა შემოქმედ ადამიანს ალბათ წვიმა და თოვლი უფრო უყვარს ვიდრე მზე. მე წვიმა მიყვარს ძალიან. მშვიდდები, მუშაობაშიც მიწყობს ხელს. ანუ არ შევწდი ამ შემთხვევაში. არა, არ შევწდი. არ შევწდი ამ შემთხვევაში. მოდი დავიწყოთ თავიდან. ეს ხდებოდა 90-იანებში, ხო? ბნელად რომ მოიხსენიებენ. Ну, а бнели იყო თუ ნაცელი იყო, რა ვიცი, რატომღაც მაშინ გამიჩნდა სურვილი, რომ ეკეთებინა ის საქმე, რასაც დღეს ვაკეთებ და დღემდე მომყვა. აჰა. აი, იმ ბნელმა 90-იანებმა რაღაცნაირად კიდე დაახვეწა თუ გაცალა ეგ საქმე, ჰიპ-ჰოპი, რეპი. Ну, დღეს ყოველი მეორე თუ არა, ყოველი მესამე მაინც რეპავს. რეპავს თუ არა და უსმენს და უყვარს. აჰა. და რატომ აირჩიე ეს მუსიკალური მიმდინარეობა რეპი და არ მოსინჯე ძალა მაგალითისათვის სხვა მუსიკალური მიმდინარეობა? სხვა მუსიკალური მიმდინარეობის, ნუ რა ვიცი, ეხა მქონდა დუეტებიც როკ მუსიკოსებთან, ბესისტორისთან ამაქვს ერთი კარგი ძმა. როგორი კარგი ბიჭები. ხო. და რაღაცებს ეხლაც ვფიქრობთ, ნუ არ ვიცი, ეხა დაკონკრეტებით ვერ დავაკონკრეტებ როდის და რა დროს იქნება ეგ, მაგრამ რა ჩანაფიქრი არის. რატომ მოკიდე ამას ხელი, რიტმი მიყვარს ძალიან. ისე მეორე მუსიკალური სკოლა მაგ დამთავრებული კლასიკური ფორტეპიანოს განხრით. მე გავაგრძელე კიდე 4 წელი სწავლა დასარტყამ ინსტრუმენტებზე. აჰა. ეს ჭავჭავაძეზე ყოფილი მუსიკალური სკოლა ინტერნატი იყო, მან გავაგრძელე სწავლა და ნუ რიტმი მიყვარს, პოეზია მიყვარს და რაღაცები მე აღმოვაჩინე ჩემს თავში და დავეწყე წერა რიტმთან ერთად და ну а мне ესე მოიძებნა მუსიკალური მიმდინარეობა, ხო? ქართული ჩემეული რეპი. რეპი, რომელსაც დიდი გამოხმაურება ჰქონდა და დადებითად იყვნენ განწყობილნი, ხო? ძირითადად არ იყო უარყოფითად. უარყოფითი გამოხმაურება. თუმცა ამდანაც რთული იყო იმ დროს, რომელსაც ბნელაო დღემდე ესე ვამბობთ და ვიხსენებთ, ამდანაც რთული იყო საკუთარი თავის რეალიზება. კლიპების გადაღება 21-ე საუკუნეა, მაგრამ ეხა ნაკლებობას განვიცდით შემოქმედები, ვერ ახერხებენ ამ ყველაფერს, შენ როგორ ახერხებდი? ეს ეტაპი მე მგონი ყველა მუსიკოსს აქვს გამოვლილი რა, ეს სირთულეები 90-იანი წლები იქნება თუ ეხლაც რო დამეწყო მე ამაზე მუშაობა და არ ყოფილიყო ეს მიმართულება ბეორისტვის ხელმისაწვდომი და ცნობადი, ეხლაც გამიჭirdებოდა 90-იანებს ვერ დავაბრალებ ამას, ეხლაც გაჭirdებოდა ეგ. იმიტომ რასაც თავიდან იწყებდა პირველ ნაბიჯებს დგამ, იქ ყოველთვის არის რაღაც დაბრკოლებები. მაგრამ ამაში ვიძერწება ადამიანი და საბოლოო ჯამში ყალიბდება ის, რისთვისაც ბრძოლობ და მუშაობ. მე ნუ ბნელი იყო იმ გაგებით, რომ არ შემოდიოდა ინფორმაცია, მუსიკალური ინფორმაცია იყო დახურული და ერთეულები უსმენდნენ ამას და ეს იყო სირთულე, თორემ მეტი რა ვიცი, მეტი არაფერი. და დააბრუნდათ კლიპებს, სადაც გოგონები, თამამი გოგონები ყავდა ვიდეო რგოლებში, ალბათ ესი თამამე დღესაც გართულდებოდა და დღესაც სკეპტიკურად განეწყობოდა საზოგადოების დიდი ნაწილი. ფოტოშურის ეხლა უფრო რთულია ამ თემაზე საუბარი გოგონებთან, ვიდრე მაშინ იყო. არ ვიცი რა ხდებოდა, ალბათ ისინიც გარდატეხას განიცდიდნენ. საკუთარი ამბოხი ჰქონდათ ალბათ. ხო, მუსიკის და სამოდელო კარიერის ფოტომოდელების კარიერაში გარდატეხას განიცდიდნენ და ეს აწყობდათ იმათ, ჭირდებოდათ ეს. თორე ხა განსაკუთრებული არაფერი არ იყო, ჩოულებრი ლამაზი კარგი აღნაგობის მანდილოსნები, კარგი სანახავია ან ბასეინზეც და რა ვიცი კლუბებშიც მე.
და დაუბრუნდა ჩვენ შემოქმედებას. მოკლედ მიმიამბე შენი სიმღერები, ჯამში რამდენი, ესე რომ ვთქვათ, სიმღერა შენს აქტივზე და როგორ მოხდა რომ აი რამდენი წლის შემდეგ მაინც ახსოვს ადამიანებს ეს კომპოზიციები და ახსოვ ხარ შენ? Du ჩემი სიმღერები და ჩემი სიმღერის ტექსტები გათვლილი არის საერთოდ ყველაზე. მე ყოველთვის ამას ფიქრობ, რომ არ მიხებოდეს მარტო მე. Და ეს ჩემ ამბიციაზე არ იყოს შექმნილი. ყოველთვის ფიქრობ, შექმნა ესეთი ჰიპ-ჰოპ ტრეკი თავისი ტექსტით, რომელიც ეხება ყველას. აქედან გამომდინარე, ალბათ ყველასთვის მისაღები გახდა და შეუყვარდათ ჩემი ქართული ჰიპ-ჰოპი და პიროვნებაც, რა ვიცი, დიდად არ გამსხვავდები მე ჩემი მუსიკიდან. არავინ არ თქვას, რომ აი მომღერალი არის ესეთი, მაგრამ პიროვნება არის ესეთი. არსებობს ეგ, თუ პიროვნება სხვა ხარ და მომღერალი სხვა ხარ, მაშინ ვიღაცის დაკვეთით ღერი ხარ და არა ის შენი და მე რაცა ვარ სიმღერებში, ეგა ვარ რეალურადაც რა. ბევრით არაფრით არ გამსხვავდები. აქედან გამომდინარე, დავიმსახურე ქართველი მსმენელის სიყვარული და სიყვარული რომელიც ესე მოგყვება, ხო? იმიტომ რომ არა მაქვს ჩემს შემოქმედებაში მასკა. რეალურად ვიცა ვარ, როგორიც ვარ, ეგრე საუბრობ და ჩანო. და შემდგომ მქონდა პაუზა. მოდი რატო აიღა ეს პაუზა, რა რისთვის იყო საჭირო? Da ram okta, şem tam im şeçere bam şem okme de bıçt olsa zresit. Nur ağaç zehir etap emse kuyla sarps es kuyla sakmiyan o başı xte ba olsa adi xarsi mar bazem ele kidan vardına marti uya. Eşla vardına golis ko bi masra o çemi ve Davud Evrobit çemi ve Sizar Masit. Davim sahure es vardına da mekutunu da პირნაცვლა და ამას ვაღიარებ. კი, დავიმსახურე. ეხლა ვცდილობ, რომ ის შეცდომები, რაც მაშინ დაუშვი, გამოვასწორო და ვიმუშაო. და ამ შეცდომას მე ვეძახი იმას, რომ ჩემი თავი მივატოვე, არ ვიმუშავე ჩემ თავს. სხვებთან მიწევდა მუშაობა, იმ გაგებით ტექსტებს უწერდი, მელოდიებს ვქმნიდი და ჩემი თავისთვის ნაკლებად ვისლიდი და ამან უკან დამხიარა. Და შემდგომში გადაწყვიტა რომ ერთ-ერთი მუსიკალური შოუს მეშვეობით დაბრუნებულიყავი და უკვე პრინციპის სახით მოგვევლინე. Და რატო გადაწყვიტა ზოგადად? აი ქო ამბობ გარკვევით რომ რატო შეიცვალე სახელი, ესა რატო გადაირქვიო სახელიო რა და იქ პასუხი იყო ესეთი რომ მე არ გადაირქვი სახელი, მე შევიცვალე, იმიტომ რომ ესე მჭირდებოდა მე. იმიტომ რომ ეს პრინციპი გაგაჩნია შე ყველა ადამიანს, თუ პრინციპოდ მოძრაობ, ვერაფერს ვერ მიახსევ და ვერაფერს ვერ შექმნი. და ეს პრინციპი მჭირდებოდა მე და ვთქვი რომ მე ვარ პრინციპი და შენთვისაც უნდა იყოს მისაღები ჩემი სახელი, იმიტომ რომ უპრინციპოდ ვერ შენ ვერ გააკეთებ ვერაფერს. ჩემმა პრინციპულობამ დამაბრუნა დღეს ის იმ საქმიანობაში, რა საქმიანობასაც ვეწეოდი ადრე და ვეწევი ეხლა და ვმუშაობ. მოკლედ, რას მუშაობ და რას აპირებს ცოტა მოგვიანებით ამჯერად, როგორც აღნიშნე, ჰიპ-ჰოპი ძალიან უყვართ საქართველოში, ყოველი მეორე უსმენს ან რეპავს, რომ მოდი შეაფასე ჩვენ სიეუგლი მყოფი რეპერები, ეს არ ეხება მხოლოდ ქუთაის, ზოგადად საქართველოში, როგორ მიმდინარეობს ჰიპ-ჰოპის განვითარება? Ну, ჰიპ-ჰოპის განვითარება ეხლა მიმდინარეობს ძალიან სწრაფად. Უკვე ბევრია შემსრულებელი, ბევრი კარგი შემსრულებელია, ბევრი ცდილობს რომ შეასრულოს. მე არასდროს არ მქონია ისეთი მიდგომა ახალთაობასთან, თუ გინდა დამწყებ რეპერებთან, რომ რაღაც გამეკრიტიკებია, თუმცა კრიტიკა საჭიროა, იმიტომ რომ ხოდავს თუ სწორად მიუდგები საკითხს. Убрауд рахтеб ეხა იცი აი 90-იანებში აი ჩემ დროს როცა მე დავიწყე მუსიკასთან სიახლოვე მაშინ ინფორმაცია ნაკლები იყო, YouTube-ი არ იყო და ინფორმაცია ნაკლები შემოდიოდა და ჩვენ ვაკეთებდით ჩვენეულ ჰიპ-ჰოპს. ქართულს ჩვენიბე შექმნილ რიტმებზე და არ ვიცი. ალბათ ეს შემოქმედისთვის უფრო საინტერესოა, როდესაც ყოველთვის ის უფრო საინტერესოა და უფრო განსხვავებულიცა და უფრო რჩება ისტორიას, იმიტომ რომ არ გავს სხვის შემოქმედებას. დღეს რადგანაც ინფორმაცია ბევრია, უკვე დღევანდელ რეპერებთან ეს ინფორმაცია იმდენად უხვად არის, რომ ვერ გადიან აქედან. და გინდა არ გინდა მაინც ემსგავსება დასავლურ ჰიპ-ჰოპს, ამერიკულს და
თითქმის ერთნაირი ჟღერადობაა. Ramudeni 4-5 reperi ro tavis tracks წარმოადგენს აი ჭირს განსხვავება. Იმიტომ რომ მაინც გავლენა არის დასავლური მუსიკის, ამერიკული რეპის. Შეიძლება ახლა რომ დამეწყო მე ჰიპ-ჰოპის კეთება, ხო შეიძლება მეც იგივე გამომსვლო და ანუ ჩვენ დასაბეთნიეროდ არ იყო YouTube-ი და მაშინ ვაკეთებდი ჩვენ. ყველაფერს თავისი დადებით და ვაყოფით მხარეები აქვს, ესე გამოიწვია. ძალიან ბევრი კარგი შემსრულებელია და მე რა ვიცი, ამაყობდა ჩვენ თავს ეუბნები მადლობას, რომ არ დავიღალე იმ დროს და მივიყვანე საქმიანობა ადამიანების გონებამდე, აზროვნებამდე, სმენამდე და დღეს კი ხედავთ, რომ რეპი ძალიან ბევრს მოწონს და უყვარს. ის რეპერი ხო არ გახსოვს, ვისაც პირველად მოусმინე და მოინუსხა და გადაწყვიტა, ნეტავ მეც რეპერი ხომ არ ყოფილიყავ ივან ვისურვი. ადრე იყო ეს საკაბელო ტელევიზიები და Black Time, ესე იგი, Black Time ნიშნავს შავი დრო, ხო? ხო, ესეთ გადაცემა იყო, იწყებოდა 12 საათის მერე. Ну ზუსტად არისო აღნიშნული რომ ეს საათზე იქნებოდა, მაგრამ ჩაუსაფრდებოდი ხოლმე და მაინტერესებდა და ვიდეო პრესავკაზე კასთან ქონდა გამზადებული, რომ ეს გადაცემა ჩამეწერა და მე უკვე გამეშიფრა და მეყურები. აი ესეთი ლეგენდარული ჰიპ-ჰოპ შემსრულებელი იყო სამწუხაროდ გარდაცვლილია გურუ, რომელიც რომელსაც მიყავდა ეს გადაცემა. და წარადგინა რამოდენიმე რეპ შემსრულებელი რეპ ჯგუფები. და ეს ჩავიწერე ვიდეოკასეტაზე. მე დავჯექი უსმინე, არ მისმოდა ეხა ისინი რას ლაპარაკობდნენ, მაგრამ ემოცია, რიტმი, იმიჯი, ცხოვრების სტილი, ეს ყველაფერი რაღაცნაირად მეტნაკლებად ავიღე ჩემს თავზე და უკვე დავიწყე მოძრაობა რა. და პირველი რეპიც შეგვიყვარდა? ხო, რეპიც შემიყვარდა კი. პირველი ჰიპ-ჰოპ ტრეკი, რომელიც მოусმინე, რამოდენიმე იყო Das FX-ი, Public Enemy, Hardcore-ი და რავი, რამოდენიმე ჯგუფები რა. და აქედან უკვე ვფიქრებდი, რომ ჩვენც ჩაერთვებოდი ჰიპ-ჰოპ. მე ვიფიქრე, რომ თუ შეუძლია გააკეთოს Das FX-ო, რატომ არ შემიძლია გავაკეთო მე? იმიტომ რომ ის არის ადამიანი, ჩვეულებრივად ცოცხალი ადამიანი, ცოცხალი ადამიანი ვარ მეც და ნუ ამას ალბათ ბრძოლა დაჭირდება მე თვითონ და გავიწყე ბრძოლა, მუშაობა და რაღაც რაღაცებს მივახცე. მოკლედ, თუ კი შევადარებთ იმ ბნელ წლებს და ჩვენს რეალობას, რამდენად განიცადეთ პროგრესი და რამდენად განიცადეთ რეგრესი? მე ვიტყვი, რომ მაინც ზეგავლენა ხდება დასავლური ხარის რა. გინდა ცხოვრების სტილით, გინდა მუსიკალური მიმდინარეობებით ზეგავლენა არის. მე ვეტყოდი, რომ ეს ცუდი არ არის, კარგია, მაგრამ ჩვენ ქართველებს, უდიდესი პოეზიის მქონე ადამიანებს, ჩვენ ჩვენი მაინც უნდა გქონდეს. მე მაგალითად მირჩევნია, ეხლა ბინმედან რაღაცა მოტივაცია ავიღო და გავაკეთო სიმღერა, მირჩევნია ჩემივე თავს მიმიცე მოტივაცია, პრინციპულობა დავსახო ამაში და მივიღებ შედეგს. რადგანაც საქართველოში ვარ, მირჩევნია რომ ქართული ჰიპ-ჰოპი იყოს ქართული ჰიპ-ჰოპი ყველანაირად, ტაქტით, ჰარმონიით და მეტყველებით და ტექსტით. ანუ ეს არის ჩვენი უპირატესობა, რომელიც ჰიპ-ჰოპში იკვეთება ამ შემთხვევაში. კი. მე ასე ვფიქრობ, ძალიან ბევრი გვაქვს ჩვენ სალაპარაკო და შეიმაძე მეტი გვაქვს ჩვენ სალაპარაკო, გინდა პროტესტულად, გინდა თამდაბლურად და გინდა პრინციპულად. იმაძე მეტი გვაქვს სალაპარაკო, ჩვენ უბრალოდ მოძებნა უნდა ამ კუთხეს და მხარეს. შემოქმედებისთვის ეს რამდენად კომფორტული გარემოა დღეისათვის? საკუთარი თავის რეალიზებისთვის ვფიქრობ, რომ თუ კი ისურვებ, არც არავის მხარე და ჭერა არ არის საჭირო. არა, მე საერთოდ კომფორტი არ მიყვარს საქმეში. მე როცა საქმიანო საქმეს ვაკეთებ, გამომდივარ აბსოლუტურად კომფორტის ზონიდან. კომფორტი მე არ მაძლევს იმის საშუალებას, რომ ახალი ნაბიჯი გადავდგა. თუ რაღაც თუ სწორად გამიგებ, ეხლა ამ სიტყვას დარწმუნებული ვარ, მსმენელიც და მაყურებელიც სწორად გაგებ, თუ ჩემი თავი შარში არ გავხვიე, ხო? ისე ვერ ვიწებ მოქმედებას. ეხლა რომელ შარში ხარ? ეხლა იმ შარში ვარ, რომ საკმაოდ კარგად ვიმუშავეთ, კარგმა და
Ich habe mich nicht mehr so gut gemacht.
ახასიათებს ადამიანს თუ უნდა რომ ამის მიაღწიოს რა. მე სანამ ცოცხალი ვიქნები, სულ პრინციპულად ვიქნები. როგორ ფიქრობ, წლების შემდგომ ემახსოვრება ადამიანებს კლავშენის სიმღერები და მოუსმენენ ისეთ დიდი ინტერესით, როგორც შეიძლება პერიოდულად უსმენენ ხოლმე? ეხლა მესამე თაობა იზრდება ჩემ მუსიკაზე, ასე რომ ვთქვათ რა. ნუ 10-დან 15 წლამდე ეხლა არ უსმენს სისტემატიურად, როგორც ვთქვათ პირველი პაკალინია უსმენდა, პაკალინი მაპატი თაობა უსმენდა ჩემ მუსიკას, მაგრამ 10-დან ერთს მაინც გამოურევს და მოისმენს და ის უკვე იმახსოვრებს მერე წლების მერე, მეც თუ კიდე რამე შევთავაზებ ახალს. თუმცა იმ საწყესებში ფიქრობდი, რომ დროს ესე გაუძლებ და შენი შემოქმედება? არა, არ ფიქრობდი ნამდვილად, არ მეცალა. რატო გაუძლო? როგორ ფიქრობ? მე მგონი უფრო გაუძლო ურთიერთობამ რა. ადამიანებთან ურთიერთობამ კიდე შეინარჩუნა ჩემი შემოქმედება. მარტო სიმღერა არა მაქვს, ეხა მიყვარს ფეხიცი არული და ხშირად დავდივარ ქუჩაში და ხვდები ბევრ ადამიანს და გზნობ რანაირად უყვარო არ როგორ პატივცემს. მე მგონი უფრო ურთიერთობამ გააძლებინა ჩემ შემოქმედებას, თორე ეხა რომ თქვა რომ რაღაც სასწაულები მოვახდინე იმ დროზე, ასეც არ არის. ურთიერთობამ უფრო რა. ავიდე დაგემშვიდობები, მინდა გკითხო, აი ეს სიყვარული, რომელსაც იღებ პერიოდულად ადამიანებისგან, რამდენად გაძლევს მეტ მოტივაციას, რომ უფრო ფორმაში იყო და ზუსტად მაგან დამაბრუნა მე ის ეხლა ჩემ საქმიანობაში, რომ ამდენი ადამიანის სიყვარულმა მომცა იმის საშუალება, რომ მე კიდე უფრო მეტად გავახარო ისინი და მივაწოდო ჩემი შემოქმედება. პრინციპულობა ძალიან შემძინა, მომდომება ძალიან შემძინა და სიყვარული ყველაფერს აკეთებს. და რა სურჩევ ზოგადად რეპერებს? ახალგაზრდა რეპერებს ძალიან პოპულარულია, როგორც თქვი, და მე ვიცი, რომ ბევრ სურს ხოლმე მიმდინარეობაში საკუთარი თავი იპოვოს. ახალგაზრდა რეპერებს იგივეს პრინციპს. პრინციპის გარეშე არაფერი არ ეკეთება. აი ეს არის მომდომების და ბრძოლის ერთ-ერთი უდიდესი ნაწილი. ეხა გავჩემო მუსიკამ გაუძლო თქვა თაობებს და წლებს ეს პრინციპულობის საკითხი. იგივე ვსურვებ ამათაც რა. ბევრი რეპავდა 90-იან წლებში, მაგრამ ვერ გაუძლო დროს, იმიტომ რომ პრინციპულობა არ იყო. პრინციპულობა გამოდის, რომ ყველას გჭირდება დიდი და ეს მხოლოდ რეპერებს არ ეხება. არა, არა, ყველას ეხება. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან ბევრი სიახლით და ესე რომ ვთქვათ, კარგი ამბებით გელოდები და იმეც დავიტოვებ, რომ აუცილებლად მოხდება საინტერესო სინთეზი მძიმე მუსიკასთან, მიყვარს ექსპერიმენტები, მით უმეტეს 21 საუკუნეა და ეს სინთეზი ყოველთვის აქტუალურია, ის ვისაც უყვარს შოუ ბიზნესი, რა თქმა უნდა, ქართულს არ გულისხმობ, იქნება ინფორმირებული, რა საინტერესო შედეგი შეიძლება გამოიწვიოს ესე განსხვავებული ყოველი ჟანრის მქონე ადამიანების დაახლოებამ და მუსიკის გაკეთებამ. წარმატებულ დღეს გისურვებ და დიდი მადლობა თქვენც ასევე. ძალიან დიდი მადლობა. ძვირფასო ტელემაყურებლობა, ზუსტად 14 საათის შესრულდა სრულიად საქართველოში, რაც იმას ნიშნავს, რომ დღეისათვის მე თქვენ უნდა დაგემშვიდობოს, ნანა გახდით, თქვენთვის მუშაობდით, თქვენც გისურვებ წარმატებულ დღეს იმის ფონზე, რომ წვიმს და ცოტათი სენტიმენტალური ამინდი არ აუშავს, არ მოდუნდეთ, ხვალ შევხვდებით ერთმანეთს, გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.